ეს არის პროექტი, რომლის დაგეგმარების დროს პირადად ძალიან დიდი სიამოვნება განვიცადე. მოდი დავიწყოთ შემოსასვლელი გარდერობის განხილვა. გადავწყვიტეთ, რომ ყოფილიყო კარადაში ჩამაგრებული პირდაპირ. ქვევით გვაქვს გამომგდები უჯრები. შიგა სივრცე საკმაოდ ტევადი არის. მიუხედავად იმისა, რომ სივრცე არ არის პატარა შემოსასვლელი, მაინც არ გვინდოდა რომ გადაგვეტვირთვა. აქ ძალიან სადა მინიმალისტური და დახვეწილი სარკე არის. რაც შეეხება ამ სივრცეს, ტყუილად რო არ დაკარგულიყო, გადავწყვიტეთ, რომ სარეცხი მანქანა, საშრობი და რაღაცა ისეთი ნივთებისთვის გამოგვეყენებინა და მთლიანად შევკერეთ. ალბათ ყველას გვახსოვს ეს პატარა საძინებელი ეს არის კარადა, რომელიც არის ნაწილობრივ შუშით დაფარული, სადაც არის განათებები, ესეთი გადმოსაწევი საკიდები და გვაქვს ესეთი საკმაოდ კარგი და ტევადი საკიდები. ყველა.